მარტივი პროცედურები და უფასო მომსახურება უძრავი ქონების გაყიდვის შესახებ ინფორმაციის გავრცელება საჯარო რეესტრით არის შესაძლებელი განცხადება, რომელსაც მსურველი რეესტრში შეავსებს გაზეთ 24 საათის 4 ნომერში უფასოდ გამოქვეყნდება, რა გზებით არის შესაძლებელი განცხადებების გამოქვეყნება და როგორ არის დაცული მომხმარებლის ინტერესი, ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. და შავი კარკასის გაყიდვა პერკინის ქუჩაზე. უძრავი ქონების გაყიდვა ან დაგირავება უკვე საჯარო რეესტრშიც არის შესაძლებელი. მარტივი პროცედურების შემდეგ მსურველის განცხადება უძრავი ქონების გაყიდვის ან დაგირავების შესახებ გაზეთ 24 საათის 4 ნომერში უფასოდ გამოქვეყნდება. ამისათვის მსურველებმა საჯარო რეესტრის ოფისს უნდა მიმართონ და უძრავი ქონების მონაცემები ოპერატორს გააცნონ. განცხადების განთავსება გაზეთში სპეციალური ბლანკების შევსებითაც არის შესაძლებელი. განცხადებები ერთ ყუთში იყრის თავს, მონაცემები კი გაზეთ 24 საათში გამოქვეყნდება. გადავწყვიტე, რომ მესარგებლა აუნფასო განცხადებების მომსახურებისგან განვათავსე ჩემი განცხადება, რომელიც აუცილებლად განთავსდება გაზეთ 24 საათში. ეს განცხადება არის უფასო. ძალიან კომფორტულია მომხმარებლისათვის და მოქალაქისათვის, ამიტომ მოვედი და ოპერატორის დახმარებით შევავსე განცხადება. თუ შეიძლება მისამართი მითხარით? ფასი? განცხადების გამოქვეყნება სახლიდან გაუსვლელადაც არის შესაძლებელი. ამისათვის მსურველმა ცხელი ხაზის ნომერზე 29 111 29-ზე უნდა დარეკოს და უძრავი ქონების შესახებ ინფორმაცია ოპერატორს მიაწოდოს. მოქალაქეები იკავენ, ჩვენ ვავსებთ განცხადებას უძრავი ქონების გაყიდვის, იპოთეკის დათვისისა და გაქირავების შესახებ. ეს განცხადება ყარახობენ ჩვენ მისამართს. ფასი აუცილებლად უნდა იყოს მითითებული. ამ შემთხვევაში ეს მონაცემები ისახება ჩვენ მონაცემთა ბაზაში და შემდეგ აისახება 24 საათის გამოშვებებში. საჯარო რეესტრსა და გაზეთ 24 საათს შორის დადებული კონტრაქტის მიხედვით რეესტრი ყველა მონაცემს გაზეთს უგზავნის. განცხადება კი 3 სამუშაო დღეში 24 საათის 4 ნომერში გამოქვეყნდება. ვებგვერდზე კი უვადოდ განთავსდება. ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია და საინტერესო როგორც მოსახლეობისთვის, ასევე ჩვენი გაზეთისთვის. უამრავ სიახლეს პირდებით საზოგადოებას. ჩვენი მიზანია ეს გაზეთი გახდეს საჭირო ნებისმიერი რანგის და მოთხოვნილების კითხვებით. ყველა ოპერაციის შესრულება ერთ თვეში ონლაინ რეჟიმში იქნება შესაძლებელი. სპეციალურ ვებგვერდზე დაინტერესებული პირი უძრავი ქონების შესახებ ყველა საჭირო ინფორმაციას მიიღებს. მათ შორის ადევს თუ არა ქონებას ყადაღა ან ერიცხება თუ არა მფლობელს დავალიანება. პირველი ჩაქცინს გავაკეთებ იმაზე, მართლა მესაკუთრეა თუ არა, არის თუ არა რამე უფლებები დატვირთული ეს ქონება. იგი ყადაღა ადევს თუ არა იპოთეკა და არის თუ არა დატვირთული. შესაბამისად მყიდველი მიიღებს სრულყოფილი ინფორმაციას და არ იქნება შემდეგ მის მოლოდინი, რომ შეარჩიებინან და რაღაც იმედი გაცვლება აქვს იმასთან დაკავშირებით, რომ იქ რაღაც ვალდებულება ქონდეს მოსაკუთრების და შესაძლებელია ეს ვალდებულება მას გადმოყვეს და ასე შემდეგ. აქტივობა საკმაოდ მაღალია. საშუალო დღეში 100 განაცხადი შემოდის. ნუ სადღაც დაახლოებით 40 საშუალოდ ეს არის სატელეფონო ზარი და დანარჩენი სადღაც 60 ეს არის უკვე წერილობითი განაცხადება, რომელიც ჩვენთან სარეგისტრაციო ოფისებში იკრიბება. ერთ თვეში საჯარო რეესტრში უძრავი ქონების გარდა მოძრავი ქონების ბიზნეს წილებისა და კომპანიის გაყიდვის შესახებ განცხადებების გამოქვეყნებაც იქნება შესაძლებელი.